ახმეტის სოფელ კასრის წყალში რწმუნებული, რომელსაც ატესტატი არ ჰქონდა, მეათე კლასში ჩარიცხეს. არ გინდა სწავლა ხომ? მომკერი თავი. შემამჩნევ ქალი. საქართველო არის ღვინის სამშობლო, არის არგონავტების სამშობლო. ქართველი ხარ, ბიჭო? ასეთი რამ ჯერ ევროპაშიც არ შეუნიშნავ. ბიძინა ყველგან ამ დროს არ გჭირდება თქვენ ფიზიკური ბიძინა, პოლიციელიდან ექიმის ჩათვლით ყველგან ბიძინა, ამიტომ ნუ ნერვიულობ. დოქსებულო. შენ დედა გყავს? ლიცენზია უკვე გაცემულია, რაჭა ეკოლოგიური კატასტროფის წინაშეა. რა მოუვიდა რა შვება? როგორ თუ რასად? ეს ახლა ნერვიულობს, ნერვიულობს, ნერვიულობს და ასე შვება. არ შეიძლება რომ მაცალო ლაპარაკი თუ რა არის ვერ გავიგე. გაჩუქდი მეთქი გეუბნები კაცო. რომელი უბნები ხარ ბიჭი? გაგიჟდა. ვარდენი გაგიჟდა. საქართველო არის ღვინის სამშობლო, არის არგონავტების სამშობლო. მათი მდგომარეობა გარდაცვლილ პაციენტთან შედარებით, რაღა თქმა უნდა, შედარებით მსუბუქია და ჯერ ისა ბრალია ეს. შენმა მარჯვენამ გაიხარო სოხროხინე, მომირჩინა ბიჭი. საქართველო არის ღვინის სამშობლო, არის არგონავტების სამშობლო. ორიანი. აბა, ამათა ყოლიათ ა? ახმეტის სოფელ კასრის წყალში რწმუნებული, რომელსაც ატესტატი არ ჰქონდა, მეათე კლასში ჩარიცხეს. აბა ბიჭო, მთელი წლის განმავლობაში რომ არა მოგიღია ხმა, ახლა რას გვეტყვი? არ გჭირდება თქვენ ფიზიკური ბიძინა, პოლიციელიდან ექიმის ჩათვლით ყველგან ბიძინა, ამიტომ ნუ ნერვიულობ. სად გაიზარდე ბიჭო? ვინა ხართ, ვინ გაგაჩინა თქვენ საერთოდ? ვერ არის კარგად ეს, ვერ არის კარგად. მოусმინეთ თქვენს ორგანიზმს. მისგან ვერ დამალავთ თანამედროვე ცხოვრების შედეგებს. მხოლოდ ბორჯომი გაგათავისუფლებთ ზედმეტისაგან და დაუბრუნებთ თქვენს ორგანიზმს ჰარმონიას. ბორჯომი, დაგიბრუნებთ ჰარმონიას.